ორმოცდამეთე ქვსმეტეს საარჩევნო უბანზე სულ 1303 ამომრჩეველია რეგისტრირებული. 5 საათისთვის საკუთარი ნება 403 ამომრჩეველმა გამოხადა. დამკვირვებლებისა და კომისიის წევრების განცხადებით ხმის მიცემა 7 ვითარებაში მიმდინარეობდა. ამორჩეულთა საერთო რაოდენობა არის 1303. ასპეციაში ყავს 8 ამორჩეველი. გადასარდაყუძე ყავდა 15 ადამიანი ამორჩეველი. ბიულეტენების რაოდენობა არის 1100. კონვერტების რაოდენობა არის 1103. 403 ამორჩეველი არის ამ დროისთვის მოსული ჩვენ საარჩევნო უბანზე. დილიდან აქვარ ლაფერემიდის წესრიგით დაცულები. როგორც საჭიროა ეს, რაც ყველაფერი კარგად იყო.